მე ახლა წარმოგვიდგენ ჩვენს კანდიდატს ბატონ ლევან ანდრიაშვილს. ლევანი არის თელავიდან, აქ დაბადებული, აქ გაზრდილი. მისი ოჯახი, მისი მეუღლე, სხვა შორის არის საქართველოს ელჩი ლატვიის რესპუბლიკაში. მთელი თავისი ოჯახით ემსახურება ჩვენს ქვეყანას, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. მე მჯერა, რომ ლევანი გაამართლეს, იქნება ძლიერი მერი და მოემსახურება თელაველების საუკეთესო ინტერესებს. აქვე მინდა ბატონ შოთა ნარეკლიშვილს მადლობა გადაუხადოთ მის სამსახურისთვის. მადლობა შოთა, უსურვებ წარმატებებს. დიდი მადლობა ლევან, თქვით. მოგესალმებით. ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით. მივესალმები საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბატონ ირაკლი გალიბაშვილს, მივესალმები პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ კახა კუჭავას და ბატონ ვიცე-პრემიერს ლევან დავითაშვილს. დიდი მადლობა დამსწრე საზოგადოებას მოგზაინებისათვის. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ქართული ოცნების ერთიან გუნდს იმდობის გამოცხადებისათვის, რომ ვიყო თელავის მუნიციპალიტეტის მერობის კანდიდატი და მქონდეს ის უნიკალური შესაძლებლობა გამარჯვების შემთხვევაში ვემსახურო თელავის მუნიციპალიტეტს, ქალაქს, სადაც დავიბადე, სადაც გავიზარდე, რომელიც ჩემთვის უდიდესი მნიშვნელობის ქალაქია. ჩემი მიზანია ერთად ვისაუბროთ, ერთად ვიზრუნოთ მომავალზე, თელავზე, უშუალოდ მუნიციპალიტეტზე, რომელიც უნდა იყოს მიმზიდველი არამარტო მისი მაცხოვრებლებისთვის, არამედ მთლიან საქართველოს მოსახლეობისთვის და ჩამოსული სტუმრებისთვის. ჩემი გამარჯვების შემთხვევაში მექნება ხშირი კომუნიკაცია მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებთან და უშუალოდ იმ ადამიანებთან, ვისაც გული შესტკივა მუნიციპალიტეტის განვითარებაზე და მის მომავალ დღეზე. ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, რამდენად ღირსებული შენამატი შეგვიძლია მივიღოთ საქართველოს ევროინტეგრაციის შეუქცევადი პროცესისგან, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია უამრავი ქმედითი ნაბიჯი გადავდგათ კიდევ უამრავი გამოწვევის წინაშე. რა თქმა უნდა, გამოწვევები არის, თუმცა ეს გამოწვევები არის იმიტომ, რომ კიდევ განვითარდეთ და კიდევ წინ წავიდეთ. თითოეული გამოწვევის წინაშე საჭიროა კონკრეტული პროექტების განხორციელება, კონკრეტული შედეგების მისაღწევად. ჩვენ ერთად უნდა დავძლიოთ პანდემიით გამოწვეული სირთულეები. ჩვენ სიტყვა უნდა ვაქციოთ საქმეთ. მე დარწმუნებული ვარ და მჯერა, რომ თქვენთან ერთად, გუნდთან ერთად აუცილებლად გავიმარჯვებ და გამარჯვების შემდეგ თქვენთან ერთად ყოველდღე ერთობლივი გუნდით, ერთიანი შემართებით ვიმუშავეთ მუნიციპალიტეტის, თელავის და თითოეული სოფელის კეთილდღეობისათვის. ახლა წარმოგიდგენთ თელავის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატებს. აღმოსავლეთ თელავი, თენგიზ მთვარელიშვილი. ძველი თელავი, მიხეილ დაღუნდარიძე. დასავლეთ თელავი, ნიკოლოზ ლაშხი. ყარაჯალა, ზურაბ მუსაევი. კურდღელაური, ნინო კორინთელი. აკურა, ვანთა, ბუშეთი, ქვემო ხოდაშენი, ივანე კირვალიძე. წინანდალი, კონდოლი. ნიკოლოზ მაისურაძე. ისისხევი, ნასამხრალი, შალაური. ივი ლაფაური. შაველი, ლეჩური, ლალისყური, ავთანდილ მჭედლიშვილი. სანიორე, ჯუღაანი, ართანა, უჩა ჭოტიაშვილი. ნაფარეული, ლაფანყური, გიორგი ოქროპირიძე. იყალთო, რუისპირი, ზაზა ტატულიშვილი. ვარდისუბანი, გულგულა, თეთრი წყლები, ზურაბ მოსახლიშვილი. კიდევ ერთხელ მადლობა ლევანს და მის გუნდს. იყო მეფის ქალაქის მერი, არის ნამდვილად ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. მე მჯერა, რომ ეს კარგად აქვს გააზრებული ჩვენს კანდიდატს, ამ პასუხისმგებლობით და ამ სურისკვეთებით ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. თელავი გაიმარჯვებს და საქართველო გაიმარჯვებს. წარმატებები.